ბათუმში აბუსერიძის ქუჩის 5 ნომერში მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობას საფუძველი ჩაეყარა. საძირკველში სიმბოლური კაფსულა აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ და კომპანია DS გრუპის ხელმძღვანელმა ჩააგდეს. ორი 26 სართულიანი კორპუსის პირველი და მეორე სართულები კომერციულ ობიექტებს დაეთმობა. იქ სავაჭრო ცენტრ მოსკოვის გადატანაც იგეგმება. ინვესტორი ამბობს, რომ მშენებლობაზე 100 ადგილობრივს დაასაქმებს. მდიან. ახლა ეს მგონი ჩავარდ ახლა მას ბიჭები ჩაასვამენ. რომელიღაცამდე. ქართული კომპანია, რომელიც უკვე მე ჩვენ წინა კვირაში გავხსენეთ სამაცივრო მეურნეობა, ეხლა ამ დეველოპერულ პროექტს მეორე პროექტს ახორციელებენ, მანამდე ერთი აქვს კიდევ გაკეთებული და გვაქვს საინტერესო გეგმები მათაც და ჩვენც ერთად კიდევ რამდენიმე პროექტის განხორციელების სურვილი და რა ვიცი თანამშრომლობის კარგი მაგალითი იქნება ჩემის აზრით. გრანდიოზული პროექტი იქნება, რომელიც ამ ტერიტორიაზე განთავსდება კომპლექსურად 6000 იქნება ორივე სართული სავაჭრო ცენტრი და ვაპირებთ ამ სავაჭრო ცენტრში გადმოყვანის, აი სავაჭრო ცენტრი მოსკოვიდან ხალხის გადმოყვანას აქეთ, რომ არ დავტოვოთ, ასე ვთქვათ, უმუშევარი, არ დარჩეს ხალხი დასაქმების გარეშე და შემდეგ იგივე პროექტის განხორციელება გვინდა იმ სავაჭრო ცენტრი მოსკოვის ტერიტორიაზე.